Madloba. Țin asasesi orcuira și parul sagamudie pe mocmedeve tandaka și rebit, umralu s-o bis eurebis canon proiect de gamut cu cems criticas, baton marat Ionata Mișulma, ara competent uroba da upasupis gebloba uțoda. Meore dreps, euroca și riselcima sa cartoloși, baton macar harcelma, specialul ganscha de băgar, cel agnișul canon proiect tandaka și rebit, da ispiradic horebis dacis, europul standard eptan și usabamod miicinia. Picro peru ca și elci s-am განცხადებით ამწურა პასუხი გაეცა კითხვას თუ რამდენად შეესაბამება უკვე მესამე მოსმენით მიღებული უმრავლესობის ზემოხსენებული კანონპროექტი ევროპულ სამართალს. შესაბამისად ამ საკითხზე აღარ შევჩერდები. Კოლეგების და საზოგადოების ყურადღება მინდა მივაპყროს საკითხს თუ პარლამენტის რეგლამენტის როგორი დარღვევით და როგორ არაკეთილ სინდისიერად ჩაატარა ამ კანონპროექტზე საკანონმდებლო პროცესი საკანონმდებლო უმრავლესობამ და იურიდიულმა კომიტეტმა. Აღნიშნული კანონპროექტის მეორე მოსმენით იურიდიულ კომიტეტზე განხილვის შემდეგ მხარდაჭერილი ვერსია რეგლამენტის თანახმად მეორე მოსმენით განსახილველად გადმოეგზავნა პლენარულ სხდომას. Თუმცა მოხსენებელმა ბატონმა რატი იონათა მიშვილმა პლენარულ სხდომაზე წარმოადგინა იურიდიული კომიტეტის მიერ გადმოგზავნილი რედაქციისაგან კანონპროექტის შინაარსობრივად მნიშვნელოვნად განსხვავებული ვერსია და არც ის უთქვამს თუ საკანონმდებლო პროცესის რომელ ეტაპზე და რის საფუძველზე მოხდა ტექსტში ცვლილების შეტანა. Parlamentis reglamentis tanahmat, მეორე მოსმენის ეტაპზე შესაძლებელია კანონპროექტის ტექსტში შინაარსობრივი ცვლილების შეტანა შემდეგი პროცედურის შესაბამისად. Შენიშნები წამყვანი კომიტეტის მიერ მეორე მოსმენით მხარდაჭერილ და პლენარულ სხდომაზე გადმოგზავნილ კანონპროექტთან დაკავშირებით წარმოდგენილი უნდა იქნას კანონპროექტის მეორე მოსმენით პლენარულ სხდომაზე განხილვისას. Და მათ უნდა დაეთანხმოს მოხსენებელი. Იხილეთ რეგლამენტის 117, 111, 112 მუხლები. Მოცემულ შემთხვევაში ასე არ მომხდარა. ბატონმა რატიმ კანონპროექტის უკვე შეცვლილი ვერსია წარმოგვიდგინა პლენარულ სხდომაზე. Ანუ იურიდიული კომიტეტის მიერ მეორე მოსმენით ხარდაჭერილი კანონპროექტის ტექსტი ინიციატორმა უმრავლესობის წევრებმა თვითნებურად შეცვალეს, რითაც უხეშად დაარღვიეს რეგლამენტი და ფაქტიურად კანონპროექტის გაყალბებული ვერსია წარუდგინეს პლენარულ სხდომას მეორე მოსმენით განსახილველად. Ასეთი მანკიერი პრაქტიკა თუ დამკვიდრდა, საერთოდ აზრი დაეკარგება საკომიტეტო განხილვებს, ვინაიდან შესაძლებელი გახდება, რომ კომიტეტმა მეორე მოსმენით იმსჯელოს კანონპროექტზე, მხარი დაუჭიროს მის კონკრეტულ რედაქციას და ის გამოაგზავნოს პლენარულ სხდომაზე განსახილველად, მაგრამ პლენარულ სხდომაზე მოხსენებელმა წარმოადგინოს კანონპროექტის შინაარსობრივად განსხვავებული ვერსია. Უფრო მეტიც, პლენარულ სხდომაზე შეუძლებელი გახდება კანონპროექტის ასეთ ახალ ვერსიაზე სრულფასოვანი განხილვა, ვინაიდან პარლამენტის წევრები კანონპროექტის ტექსტის ზეპირად წარმოდგენილ ახალი ვარიანტის გაცნობას და გააზრებას ვერ მოასწრებენ, ისე დამთავრდება პლენარულ სხდომაზე მისი განხილვა. Ამას არ ქვია კომიტეტსა და პლენარულ სხდომაზე კანონპროექტზე მსჯელობა, როგორც უნდა ტარდებოდეს საკანონმდებლო პროცესი. Ამას ქვია კომიტეტზე ნამსჯელის და გადაწყვეტილის იგნორირება და პლენარულ სხდომაზე კანონპროექტის გაძვრენა, ბოდიშს ვიხდი ამ ფრაზისთვის, მასზე მსჯელობის გარეშე. Ასეთი მანკიერი საკანონმდებლო პროცესი შესაძლებლობას მისცემს საპარლამენტო უმრავლესობას, რომ კანონპროექტის მისთვის სასურველი ვერსია კანონად აქციოს კომიტეტსა და პლენარულ სხდომაზე ამ ვერსიაზე ფაქტიურად მსჯელობის გარეშე. Ასეთი საკანონმდებლო პროცედურები ჩვენ ვერ შევალთ ევროკავშირში, რისი უზრუნველყოფაც საქართველოს კონსტიტუციის 78 მუხლის თანახმად, სხვებთან ერთად, საპარლამენტო უმრავლესობის წევრების ვალდებულებას